კორეაში მომწონს დასვენება, მაგრამ მე რაც პირველ რიგში არ მომწონს არის გზები, სავალი გზები და ტროტუარები, რაც მანქანა და სავალი გზები ერევა ერთმანეთს და ძალიან არ არის უსაფრთხო რა, ბავშვები სავალ გზაზე დადის და მანქანებიც. კიდე არ მომწონს ცოტა გაძურებული ფასები უაზროთ. კაფეებში ფიქრობ რომ ანუ მეტად უნდა იზრუნონ იმაზე რომ მეტი დამსვენებელი ჩამოვიდეს. იგივე თანხა იხარჯება რაც ევროპაში. ჩემი აზრით, აბსოლუტურად, იმიტომ ამიტომაც წავედი ახალ წელს ბარსელონაში. სამი დღეა უკვე აქ ვართ. ძალიან მოგწონს. რა ვიცი, კმაყოფილები ვართ, მომსახურებაც კარგია, არც გადატვირთული არ არის, ჩვენ უფრო სხვას უარყოფით ველოდებოდით, მაგრამ კმაყოფილები ვართ ძალიან. ახალი ჩამოსულები ვართ, ჯერ ბევრი ვერაფერი ვნახეთ, მაგრამ ყველაფერი, აი ხალხი უკვე ბევრია, ძალიან სასიამოვნოა. რამაზად მიდის დასვენება, თოვლიც მოვიდა, უკვე რაც ყველაზე ძალიან გვახარებს და სასიამოვნოა, გამოვედით ოჯახით, ოჯახური დასვენებისთვის არის ალბათ ყველაზე საუკეთესო კურორტი. წინა წელს ვისწავლეს რეალი და რა ყველაფერი კარგი არის, პროსტა ცოტა გასაწმენდი არის ის რა, თოვლი დევს და კარგად არ მოდის თხილამურები. ფაკურიანი ზამთარშიც გვიყავს ჩვენს ოჯახს, ზაფხულშიც, დამტვერვაზეც დავდივართ ხოლმე, მარტო წელიწადში ერთი ორი თვეა რო არ ვართ ხოლმე. კარგია რა, ჰაერი, პირობები, ნუ ყველაფერი კარგია, ძალიან კარგი კურორტია.